Batumshi mitsis khveshe nagav shemkrebi urnebi uqe damontazhda. Pirveli 6 aseti urna esenilis kuchaze daidga. Titeuli urna 2-dan 3 kubur metramde narchens itebs. Samontazho samshoebis shepese zimo 7-ma sheasrula. Titeuli urnis dasamontazheblot byudzhetidan 8000 lari daiharja. Gatemoqobis samsakhuri tsnobit urna hermetulia da qvela gautvalistinebeli shemtkhovisagan datsulia. Miukhedavat tevadobis da narchanis gatana qoveldghiurat mokhteba. Mitsis khvesha urnebis damontazheba ramdenjerme gadaido mizezad meriis tanamshomeli mosakhleobis tsinaaghmdegobas ასახელებს. Თენგიზ კორძაძის თქმით, მოქალაქეებს არ ესმოდათ აღნიშნული ურნების უპირატესობა. მომდევნო ეტაპზე კიდევ 6 ურნა შერიფ ხიმშიაშვილის ქუჩაზე დაიდგება. Informirebuli არისო მოსახლეობა თუ რა იგეგმებოდა რა ტიპის იყო ეს კონტეინერები და ამიტომ წინააღმდეგობა იყო მოსახლეობის მხრიდან, მაგრამ ახლა იმედია როცა ნახავენ რომ ეს კარგია წინააღმდეგობა საწე აღარ გაწევენ. ესენინის ქუჩაზე დამონტაჟდა 6 ერთეული სანაგვე ახალი ტიპის სანაგვე კონტეინერები, რომლებშიც გამოყენებული არის ეკოლოგიურად უსაფრთხო მასალები, უჟანგავი მასალებია გამოყენებული და ექსპლუატაცია დიდი ხნის ექსპლუატაცია აქვს. Ეს იქნება თქვათ ყველა ტიპის ნარჩენი გაწევა. ჯერჯერობით დაფასოება არ არის გათვალისწინებული. ხნელები არ გაჩნდება, გამძლეა, ბაქტერიები, სუნი არ იქნება. საღამოობით გავიტან თამნაგავს. ანუ ერთხელ. ყოველდღურად მოხდება, რომ სუნი არ იყოს. რა, სუნი ისედაც არ ექნება, მას იმიტომ რომ ეს როდესაც ჰერმეტიულად დახურულია, წყალამრიდია და არც ცეცსაც იტანს, ყველაფერს იტანს, ანუ სუნი არ იქნება, მოსახლეობა არ შეწუხდება, პირველ რიგში არის ეკოლოგიურად სუფთა.